Mabit, jelam shu do bisam. Ugasena batrom kasul kviras paraskevs chatarda Tbilisis sakrebulos sxdoma. Romazedats Tbilisis sakrebulos tavzdomarem baton Meraklis Shekhiashulma umravlesobis sakhelit moitsvia or shabats anu dges Tbilisis sakrebuloshi byudzhetis proektze proektis gansakhelulat Tbilisis merz moalobis shemsrulobeli Khalbatoni Shevdia Ugrekhelidze da is gundi romelits Tbilisis meriashi ekonomikul mimartulebas uzgeba. Samtsukharot როგორც აღმოჩნდა, ქალბატონის შევდია და ნაციონალური მოძრაობა არ არის მზად იმისათვის, რომ ბიუჯეტი განიხილონ თბილისის აკრებულოსთან ერთად. მე მინდა მოუწოდო თბილისის მერის მოვალობის შემსრულებელს, ქალბატონ შევდია უგრეხელძეს და ნაციონალურ მოძრაობას შეწყვიტონ საბოტაჟი და ხელოვნურად ნუქმნიან იმ პრობლემებს, რა პრობლემებიც არ არის ქალაქში. თქვენ მინდა რომ თვალი გააადევნოთ თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები და ახენა დარწმუნდებით რომ ეს ყველაფერი ხელოვნურად არის როგორც რომ შექმნილი. პირველი ის რომ ბიუჯეტი რომელითაც უნდა იცხოვროს ქალაქმა 2014 წელს შემოვიდა მხოლოდ და მხოლოდ 20 იანვარს, ანუ დაგვიანებით, საკმაოდ დაგვიანებით, ვიდრე ამას ითვალისწინებს კანონი. ის ბიუჯეტი რომელზედაც აპელირებს ნაციონალურ მოძრაობად რომ თითქოს რა 2013 წლის დეკემბერში შემოიტანეს, ის ბიუჯეტი განსხვავდება იმ დოკუმენტისაგან, რომელიც 20 იანვარს იქნა შემოტანილი. მათ შორის განსხვავება არის 55 მილიონი ლარი, არც ისე ცოტა. სამწუხაროდ თავდაპირველ დოკუმენტში აღნიშნული თანხები საერთოდ არ იყო, ასე ვთქვათ, გაწერილი თანმიმდევრულად, ისე როგორც აი ესეთ მსგავს დოკუმენტებში ხდება ხოლმე. შემოტანიდან რამდენიმე საათში ანზა ჩააქრეს, რაც იყო პირდაპირ ზემოქმედების სურვილი თბილისის საკრებულოზე. ეს თბილისელებისთვის მიმინდვია, თუ რას ნიშნავს, როდესაც ქალაქის თვითმმართველობაზე ახორციელებენ ასეთ ზეწოლას. ამას მოყვა ის, რომ დღეს, რამდენიმე დღეში უბრალოდ, ნაციონალურმა მოძრაობამ გადაწყვიტა ამაზე აეგო მთელი პიარ კამპანია და გთხოვდნენ, რომ სამ დღეში მიგვეღო დოკუმენტი, რომლის მთლიანი მოცულობა 785 მილიონს მოიცავდა. ბუნებრივია, სამი დღე, ვინაიდან დღის მეორე ნახევარში იქნა 20 შემოტანილი, ფაქტობრივად სამუშაო თვალსაზრისით კომისიებს, ფრაქციებს განსახილულად ჰქონდათ მხოლოდ და მხოლოდ სამი დღე. აქედან გამომდინარე, საკითხი ვერ გავიდა პარასკევის სხდომაზე და სწორედ პარასკევისთვის სხდომაზე დაანონსდა ის შეხვედრა, რომელიც დღეს უნდა შემდგარიყო, ერთის მხრივ საკრებულოს უმრავლესობას და მეორეს მხრივ თბილისის მერიის წარმომადგენლებს შორის, რომელშიც უნდა ყოფილიყო ქალაქი თბილისის მერის მოვალეობის შემსრულებელი სევდია უგრეხელიძე თავის ეკონომიკურ გუნდთან ერთად. სამწუხაროდ ამჯერადაც ნაციონალური მოძრაობის პოზიცია ჩვენთვის აბსოლუტურად გაუგებარია. ეს არის პირდაპირი ასე ვთქვათ სვლელობა იქითკენ, რომ ქალაქს ბიუჯეტი არ ქონდეს. ჩვენ გვაქვს შეკითხვები ქალაქის მთავრობასთან, გვაქვს შეკითხვები, რომელიც მოიცავს ერთის მხრივ სუფთა ასე ვთქვათ საბიუჯეტო საკითხებს და არის მეორე შეკითხვები, ეს არის სუფთა პოლიტიკური საკითხები. სწორედ ამ თემებზე სასაუბროდ გვინდოდა დღეს შეხვედრა მერის მოვალეობის შემსრულებელთან და იმ ეკონომიკურ გუნდთან. სამწუხაროდ ქალბატონი შევდია დღეს არ მომძანდა და ეს არის პირდაპირ შემიძლია გითხრათ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური დაკვეთა. აუცილებლად ქალაქში უნდა შეიქმნას ისეთი ატმოსფერო, რაღაც ამ შემთხვევაში მოდელირებული ქრონიკის მსგავსი, რომელიც მოსახლეობაში შექმნის გარკვეულ საზოგადოებრივ აზრს, რომ რაღაცა ფუჭდება ქალაქში. სამწუხაროა, რომ ამ ყველაფერს უკეთებენ ინსპირირებას სწორედ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. ჩვენ ვთხოვთ მათ, დავსხდეთ მაგიდასთან და გავიაროთ ბიუჯეტი ერთის მხრივ მუხლობრივად და მეორეს მხრივ განვიხილოთ პოლიტიკური თემებიც, რომელიც ახლავს ბიუჯეტს და მის ხარჯვით ნაწილს.
Şöyle mat tutkod. Bola parak evas. Mattan mübdi var. Diyalogcı da. Ve onu bitirin. Sakra bulum zata at koyuntan. Sasa obrot. Ertma gidastan. Obrot. Esar unay koz. Sal karşı tamaş yaramet desunay koz. Orum hribi zat kopna. Orubim harisa. Rom davskle da. Movila parak oda. Gargol konsensus tamde. Bividet. Magram es konsensus. Yar unak tebodes. Sakra bulos harcı. Bu nebri es konsensus. Unak tebodes. Orubi. Mola parak ebiz. Orubim haris. Mier. Gargol datmobibiz harcı. Tavsiyet, kaviyarot, visaobrot, magram amisiz zat kopna, tuken tarz mı dedik de vats, sonra dayam gansa da bitir, onları zdrez gavcela, kalbatonma sevdiyam, nacionalu mozraoba, kalak tülsiz tavrubam zat arabiş. Arada, ramdeni mi dhya, da tu, şeyli bayit kosobu, hukuki kuyreviç, rasat nacionalu mozraoba anonsevs, rom apokalipsiye tülme şekmeli kalakşi. Esto zamit olma gagete bule, საზოგადო რაზე ამ მიმართულებით უნდა წავიდეს და საბოლოოდ უნდა შეიქმნას ის მოს აზრი რომ აი თითქოს აღსაყრებული რაკი არ იღებს ბიუჯეტს ამიტომა ეს პრობლემებია არა ბატონო თქვენ არ ხართ მზად ჩვენ მოგიწოდებთ რომ იყავით მზად დამთავრდა ის პერიოდი როდესაც თქვენივე კაბინეტებში მერის კაბინეტებში ერთი ფარატინა ფურცელს აძლევდით ხოლმე იმ ადამიანებს რომელი ადამიანებიც ამ შემთხვევაში წარმოიტანდნენ ამ ფურცელს საკრებულოში და აი ერთი ფარატინა ფურცელზე დაყრდნობით იღებდნენ 15 წუთში თბილისის ბიუჯეტში 785 მილიონი არ არის ეს თანხა რომელიც შესაძლებელია შესწავლილ იქნას 3-4 დღეში და ეს არ არის ეს თანხა რომელიც შეიძლება იქნას მიღებული 15 წუთიანი განხილვის შედეგად ეს არის უპირველესი დოკუმენტი ფინანსური დოკუმენტი ქალაქის და ამას უნდა მეტი სერიოზულობით მოვეკიდოთ ამიტომაც მოგიწოდებთ მეტი სერიოზულობისაკენ მე მიმართავ ქალბატონ სერდიას რომ მეტი სერიოზულობით მოეკიდოს აღნიშნულ დოკუმენტს მეტი სერიოზულობით მოეკიდოს დოს თვითმართველობას და მეტი სერიოზულობით მოეკიდოს იმას რომ ქალაქში დღეს დღეობისათვის ქალაქის არ აქვს ბიუჯეტი. ამისათვის კი საჭიროა რომ ერთის მხრივ მერია და მერის მოვალეობის შემსრულებელი თავის გუნდთან ერთად და მეორე მხრივ საკრებულო ერთ მაგიდასთან ასე ვთქვათ დავსდეთ და ერთად დავიწყოთ განხილვა აი ამ დოკუმენტის. Rigareşe sıkıdoma çatarda, tüye mogeksene bat, kanonis tanakmat, da imç eriliz tanakon, romeliz nasyonalı mozrobam şem oltana, rom daukon lebit, çanişnet Rigareşe sıkıdoma, çün çanişnet dağınışın Rigareşe sıkıdoma. Ese çariz, bodut pita bir tukat, matin hirdan piyari. Tu isini itkoben Rigareşe sıkıdoma zi ağınışın sakitiz gatana. Şöyme oğun nebit, tavsıkıdet da gandı hilot. Çünkü günde ağınçlılı, sakit kebiz gankhilo, bu nebriye im adamiyen eptan, minç ağınçlılı dokumenti çarmu adgina. Çünkü bu interesem, harcud, nazilzi, sadra, tanxa, unad, mimartos. Çite, kviriz bolos, itkoven, oğun, obelgvari gankhiluz gareşe. Ma im şent kovaşi, ak, azari, skodomi, çanişnuaz, tu manamde, gargoğuli samuşavu ekna, şesrulabuli. Tu samuşavu, ar şesrulda, tu, ar mohta, isrom, ჩვენ დავს ერთად დავსხედით ერთად გავიარეთ ის ასაც ითხოვს საკრებულო მოდით თბილისელებს მივანდოთ მართალზენ მტყვანის გარჩევა ჩვენი პოზიცია არის ძალიან მარტივი და ჩვენი პოზიცია არის ასე ვთქვათ კვეთრად გამოკვეთილი ერთ მიმართულებით ჩვენ გვინდა დოკუმენტი ერთად განვიხილოთ და ვიწოდეთ რომელი თეთრ სად მიდის რატომ იმიტომ რომ იყო უამრავი შეკითხვა წინა მერის მიმართ ნაციონალურ მოძრაობის მიმართ რომ გარკვეული თანხები არ მიდიოდა მიზნობრივად. ამიტომაც არის რომ ჩვენ ვეუბნებით რომ მოდით გაწერილი ბიუჯეტი მივიღოთ. დავსდეთ ერთად და არის ასევე მეორე საკითხი, ხო ეს არის უფრო პოლიტიკური საკითხი. აღნიშნული პოლიტიკური საკითხი კიდევ ცალკე თემაა, რომელზედაც უნდა განვიხილოთ. თუ ჩვენ მივდივართ ერთად კონსენსუსაზე და ვამბობთ რომ ჩვენ ერთად უნდა მივიღოთ ბიუჯეტი მაშინ ამ ერთად მიღებას აქვს ის რომ ჩვენ ვიღებ პასუხისმგებლობას მაგრამ მე რა უფლება მაქვს და ან მე არა მაქვს ამის ასე ვთქვათ სურვილი ზოგიერთი იმ ადამიანთან ერთად ავიღო პასუხისმგებლობა აღნიშნულ ბიუჯეტთან მიმართებაში რომელიც მერიაშია და ნაციონალური მოძრაობის მებაირაქტია
Armina mi mag adamiyantan ertat pasuk izgelobis ageva zalyan martivat ro es adamianebi shemchneulni arian natsionalnul mozdraobis astuat natsionalnul mozdraobis interesebis mikhedvit sabiujeto tankhebis kharjvaze aronavidot amdomats zalyan martivia davskhdet da ganikhilot politika es ari khelovneba dialogisa kinan gaundinar chvenmat veunevit rom tu khart politikashi da tu da tkun uke თქვენ ხართ პოლიტიკაში, მაგრამ აღარა ხართ იმ დროს, როცა ნაციონალური მოძრაობა ერთი ხელის აწევით იღებდა 15 წუთში ასეთ მნიშვნელოვან დოკუმენტს და რომ იღებდით 15 წუთში ასეთ მნიშვნელოვან დოკუმენტს, იმიტომაც იყო ის პრობლემები, რა პრობლემებიც ქალაქში იყო წარმოშობილი, რომ ისე დაიკარგა და ისე დავებიან და ვერ პოულობს პროკურატურა 50 მილიონზე მეც, რომ საწავი და კაცმა არცის. ეს აი ამ ბიუჯეტების პრობლემა და ბრალი იყო. ჩავშალოთ, გავიაროთ მუხლობრივად, ვიცოდეთ სად რა თანხა მიდის, ასევე გავიაროთ ვინ უნდა ხარჯოს ეს თანხა და დამთავრდა, ჩვენ ბიუჯეტს ვიღებთ, მაგრამ ისე რომ ეხლა შემომიტანე დოკუმენტი, პატივიც კი არ დასდო საკრებულოს, შემოიტანა ჯერ ერთი დოკუმენტი, მეორე დოკუმენტი, საერთოდ საკრებულოს ხდომაზე 29 დეკემბერს სულიად სხვა დოკუმენტი იქნა განხილული. ეს არის დაცინვა საკრებულოში. Პირველად ჩვენ რომ ბიუჯეტის ასიგნირება იქნება 700 და იქნებოდა 785 მილიონი, გავიგეთ საკრებულოს ხდომაზე 29 დეკემბერს. Да ჩვენ გვინდა რომ 29 დეკემბერს ხდომაზე ადგეს ადამიანი თქვა რომ იცი და დამეკარგა აგერ გზაში 5 მილიონი კიდე მოუძებნე მე და დავამატე და იცით რა მოდი ესეთი ბიუჯეტი მიიღოთ მაპატეთ მაგრამ ეს არასერიოზულობა ეს არასერიოზულობა უპირველესად მოსახლეობის წინაშე და უპირველესად საკრებულოს წინაშე არ ვიცი ჩვენ მზადყოფნა გვაქვს ეს წერილი ბუნებრივია ჩვენ დაწერილი არ არის და ჩვენ დაწერილი არის ის ზაზაც ამბობს ერთის მხრივ საკრებულოს თავმჯდომარე მეორე მხრივ სპიკერატიდან თქვა ამ შემთხვევაში მეც მაქვს ის ლეგიტიმაცია რომ თქვა მიმართო ქალბატონ სევდიას და თხოვო რომ მობზანდით საკრებულოში თქვენს ეკონომიკურ გუნდთან ერთად დავშლიდეთ ერთად გავიაროთ ასე რომ ჩვენი მხრიდან არის მზადყოფნა ქალბატონი სევდია არ მოდის საკრებულოში და ის საკანონმდებლო ბაზა რომელიც არის გვაქვს ხო ამას ითვალისწინებს რომ საკრებულოში უნდა მოხდეს ბიუჯეტის განხილვა და იქ უნდა მოხდეს ამისას თქვათ განხორციელება ეს ერთი მეორეს არის სუფთა ლეგიტიმური საკითხი ქალაქში არჩევითობის თვალსაზრისით დღეს არჩევითი არ მხოლოდ და მხოლოდ საკრებულო ყოფილ მერს შეუჩერდა უფლებამოსილება არჩეულ მერს დღეს მერიაში არჩეული არავინ არ არის და რაც შეიძლება არჩეული ხალხის მიერ არჩეული ასე ვთქვათ ორგანო დღეს არის საკრებულო და ბუნებრივია საკრებულო იღებს ამ პასუხისმგებლობას და თხოვს ქალაქის მთავრობას დავსხდეთ ერთად ორომ მობზანდით საკრებულოში და იქ გავიაროთ ეს აღნიშნული საკითხები გავიაროთ როგორც საბიუჯეტო ასევე პოლიტიკური ეს არის ჩვენი პრინციპული პოზიცია და მე ვფიქრობ რომ აღნიშნული პოზიცია არის ის რაც ბუნებრივია ნებისმიერ ქვეყანაში ხდება ასეთი რამ არ შეიძლება რომ ასე კონტექსტიდან ამოგდებულად ჩვენ ვერ მივიღებთ ეს ერთი ხელის დაკვრით ამ ხელა დოკუმენტს და პასუხისმგებლობას ვერ ავიღებთ იმიტომ რომ მე ხვალზე გრომ იგივე განხორციელდეს და იგივე შეცნობები იქნეს დაშვებული საბიუჯეტო სახსრების ხარჯვასთან მაშინ მარტივია ნებისმიერ თბილისელს ექნება უფლება იმისა რომ ხელი გამოიშვიროს და გვითხრას თქვენ ხართ ის ადამიანები რომლებმაც ამ ხალხს დაუნიშნეს და დაუმტკიცეს ბიუჯეტი თქვენ ამ ხალხს მიეცით უფლება ესე ეხარჯათ ეს თანხები ბუნებრივია ესენი მართლები იქნებიან ამ შემთხვევაში დიდი მადლობა